საღამოში ძობისა პირდაპირ ეთერში ათავშოთ თქვენთან ერთად მე თამთი დოლიძე ვარ. წელს ერთიანი ეროვნული გამოცდების სისტემაში რამდენიმე სახის სიახლეა. უმაღლესი სასწავლებლების 14 სპეციალობაზე სწავლა სახელმწიფო თავად დააფინანსებს, ასევე მოიხსნა 30%-იანი გრანტიც. თუმცა დეტალებზე დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები ისაუბრებენ, ისინი ისაუბრებენ ასევე ყველა იმ სიახლეზე, რომელიც დღეს განათლების სისტემაში მიმდინარეობს. მე წარმოგიდგენთ მათ: ქალბატონი ირინა ინარიძე, ოზურგეთის საგანმანათლებლო რესურს ცენტრის ხელმძღვანელი და ქალბატონი ნანა გაგუა, ოზურგეთის მუნიციპალიტეტის მესამე საჯარო სკოლის დირექტორი. გამარჯობებით, მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუდიაში სტუმრებისთვის. სანამ საუბარს დავიწყებდეთ, მინდა შეგახსნათ ჩვენი ტელეფონის ნომერი 27 56 72. აბიტურიენტებს, მის მშობლებს, ყველა დაინტერესებულ პირს შეუძლიათ შემოგვიერთდნენ და დასვათ ნებისმიერი შეკითხვა, რომელიც ამ სფეროში დაგაინტერესებთ. იქამდე, ვიდრე სიუჟეტს ნახავდეთ, სადაც აბიტურიენტები საუბრობენ ყველა იმ ხორციელდება, მინდა კითხოთ რეგისტრაციის შესახებ. როგორც ვიცი, 1 აპრილს დაიწყო აბიტურიენტთა რეგისტრაცია. როდემდე გაგრძელდება და რა ფორმით მიმდინარეობს ეს რეგისტრაცია? რეგისტრაცია დაიწყო, ჩვენ მივესალმები ტელემაყურებლებს. ფაქტიურად ძალიან დიდია ინტერესი აბიტურიენტების რეგისტრაციაზე და ამიტომ, სწორედ ამიტომაც, როგორც ჩანს, თქვენი გადაცემა სამაზე არის მიძღვნილი. 1 აპრილიდან დაიწყო რეგისტრაცია და მიმდინარეობს 20 აპრილის ჩათვლით. 20 აპრილის ჩათვლით. რეგისტრაცია არის ინტერნეტით, მხოლოდ და მხოლოდ ინტერნეტით არის რეგისტრაცია და არის რამდენიმე მნიშვნელოვანი სიახლე ამ კუთხით. და კერძოდ ეს რა არის? გამოცდების რეგისტრაციისას აბიტურიენტებს საშუალება ეძლევათ რეგისტრაციის დასრულებიდან კიდევ რამდენიმე თვის განმავლობაში შეცვალონ თავიანთი არჩეული პრიორიტეტები და პოზიციები და უმაღლეს სასწავლებლები. კი. სანამ ამას შევეხებოდეთ, ქალბატონ ერინა, უშუალოდ ამ სიახლებს, ანუ ინტერნეტით მიმდინარეობს რეგისტრაცია, თუმცა წვდომა ინტერნეტისა მოსწავლეებს, აბიტურიენტებს უკვე რამდენად აქვთ? სკოლებში არის ინტერნეტი, ზოგჯერ შეფერხებით მუშაობს, მაგრამ აქ არის ალტერნატივა, რესურს ცენტრი, სადაც ყოველთვის გვაქვს ჩვენ ინტერნეტი, ინტერნეტ კაფეები და ყოველთვის მზად ვართ აბიტურიენტებს დავეხმაროთ. ქალბატონ, ანუ რამდენ სარგებლობენ სკოლის ტექნიკით, სკოლის რესურსით აბიტურიენტები აი ამ პროცესში? შეიძლება თავსახად ითქვას, რომ აბსოლუტურად ყველა აბიტურიენტს მიუწვდება ხელი ინტერნეტ რესურსზე. ზოგჯერ არის შეფერხება, სიჩქარეს გულისხმო და ისე მოსწავლეთა უმრავლესობას ოჯახში აქვთ ამისი საშუალება და რეგისტრაციასთან დაკავშირებით რაიმე პრობლემებს კონკრეტულად ჩემი სკოლის მაგალითზე ადგილი არ ქონია. ძალიან კარგი, უშუალოდ ვიდრე სიახლეებს შევეხებოდეთ, იქამდე ნახოთ სიუჟეტი, სადაც უკვე აბიტურიენტები საუბრობენ და გამოთქვამენ თავიანთ მოსაზრებებს. რამდენიმე სახის ცვლილებას, რომელიც 2013 წლის საგამოცდო სეზონისთვის შევაძალაში ოზურგეთის საგანმანათლებლო რესურს ცენტრის ხელმძღვანელი ირინა ინარიძე გვაცნობს. სიახლე ის არის, რომ აბიტურიენტს შეუძლია არაერთხელ შეცვალოს თავისი საკუთარი არჩევანი. ეს არჩევანი არის პროგრამების პრიორიტეტული ჩამონათვალი, ანუ პირველ, მეორე, მესამე ადგილზე, ანუ სად სურს პირველ შემთხვევაში ჩაერიცხოს აბიტურიენტი, ამის შეცვლა შეუძლია ძალიან დიდი ხნის განმავლობაში. დაფინანსების საკითხიც ამხრივათაც არის სიახლეები. ეს სიახლე არის ის, რომ იყო სპეციალობები გასულ წელს, იცით, გასულ წლებში, სადაც მხოლოდ 100%-იანი გრანტი მოქმედებდა. ეხლა ეს სისტემა შეიცვალა და არის როგორც 50%-იანი, ასევე 70%-იანი და ასევე 100%-იანი გრანტის პროგრამა. სიახლეს, რომელიც 30%-იანი გრანტის მოხსნას უკავშირდება, აბიტურიენტები სხვადასხვაგვარად აფასებენ. ბავშვებისთვის, რომლებიც ასე თქვა ძლიერები არ არიან და არ აქვთ საშუალება მაღალი ქულები აიღონ, მათთვის ხელსაყრელი იყო 30% ყოფილიყო, რაღაცას მაინც წარუმატებდა და ჩემი აზრით გაუმართლებელია 30%-იანის მოხსნა. არსებობდა ფაკულტეტები, რომელზეც მხოლოდ 100%-იანი გრანტი მოქმედებდა, თუმცა ახლა 30%-იანი ხარჯზე მას დაუბრუნდა 70%-იანი და 50%-იანი დაფინანსება. ჩემი ფაკულტეტიც იურიდიულს მათ რიცხვს ეკუთვნის და ძალიან მიხარია, რადგან შანსი მომეცა 100%-იანის გარდა სხვა დაფინანსებაში მოხვედრისა. მე-12 კლასელების აზრით, იმ ოჯახებისთვის, ვისაც მატერიალური პრობლემები აქვთ, უფასო სპეციალობების დანერგვა ძალიან პოზიტიური სიახლეა.
გასულ წლებში იყო შემთხვევები, რომ არ ქონდათ მათ საშუალება სწავლისა და მიუხედავად იმისა, რომ მოხვდნენ რაღაც ფაკულტეტზე, ვერ გადაიხადეს თანხა და შესაბამისად ვერ გააგრძელეს სწავლა და მიმაჩნია, რომ ეს ცვლილება მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი და სასიკეთო. რაც შეეხება პროგრამების პრიორიტეტულ ჩამონათვალში ცვლილებების შეტანის დროის გაზრდას, რომელიც სააპელაციო განცხადებების მიღების პერიოდამდე გაგრძელდა. მნიშვნელოვანია და ჩვენ სასიკეთოდ შეცვლილია, იმიტომ რომ ვთქვათ, მე თუ მსურდა პირველად ჯავახიშვილის უნივერსიტეტში მოხვედრა, ქულების მიხედვით გადავანაწილებ და ვთქვათ, მექნება შესაძლებლობა, რომ ისეთ უნივერსიტეტში მოხვდე, სადაც დაფინანსებას მივიღებ. ამდენად მიმაჩნია, რომ ესეც ძალიან სასიკეთოა აბიტურიენტებისთვის. აბიტურიენტთა რეგისტრაცია 1 აპრილს დაიწყო და 19 აპრილს დასრულდება. ერთიანი ეროვნული გამოცდების პირველი ეტაპი კი ივნისის თვეში დაიწყება. ნახეთ სიუჟეტი, სადაც აბიტურიენტები საუბრობდნენ, იქნება პირველ თემას შევეხოთ, სადაც საუბარი იყო დაფინანსების სისტემაზე. ანუ 30%-იანი გრანტი მოიხსნა, თუმცა სხვა მხრივ ეს დადებითი სიგნალი. ანუ იქნება ეს თემა განვაცოთ, მიუხედავად იმისა, რომ თქვენ სიუჟეტში ისაუბრეთ ამაზე. ფაქტიურად ის, რომ იყო ფაკულტეტები, სადაც დაფინანსების სისტემა ითვალისწინებდა მხოლოდ 100%-იან გრანტს, ზღუდავდა გარკვეულწილად აბიტურიენტებს, და ეს სიახლე ძალიან კარგია, რომ დაბრუნდა ისევ. შეიძლება აბიტურიენტ ძალიან უნდა რომ იურიდიული განათლება მიიღოს ან სამედიცინო განათლება, თქვათ ოჯახური სოციალური მდგომარეობაც არ მოსდევს დიდად, მას 100%-იანი გრანტის გარდა სხვა გრანტის მიღება არ შეეძლო წინათლებში. და ეხლა უკვე შეუძლია მიიღოს 50%-იანი გრანტის, 70%-იანი გრანტის, და რაც ძალიან კარგია და აღნიშნეს კიდევაც აბიტურიენტებმა. გარდა ამისა, წლევანდელ პროექტს დაემატა ისიც, რომ რამდენიმე უმაღლეს სასწავლებელში სულ 12 სპეციალობა ასეთი არის უფასო მთლიანად. ანუ მთლიანად დააფინანსებს სახელმწიფო. მაგრამ ეს ისე არ კი არ უნდა გავიგოთ, რომ აქ კონკურსი არ იქნება. კონკურსის შედეგად აქ მოხვედრილ ადგილებზე აბიტურიენტების სწავლას სრულად დააფინანსებს სახელმწიფო. და მე თუ შეიძლება და ჩამოვთვლიდი ამ უმაღლეს სასწავლებელში. სანამ უფასო სპეციალობებზე გადავალთ, იქამდე თქვენ უნდა გკითხოთ გალბატონო, თქვენ რას ფიქრობთ აი ამ 30%-იანი გრანტის საკითხზე? ანუ სიუჟეტში ვნახეთ, რომ ანუ სხვადასხვანაირად ფიქრობენ აბიტურიენტები, ანუ ზოგი შიშობს, რომ შესაძლებელია ეს სულაც არ იყოს კარგი. თქვენ როგორ ფიქრობთ? მე ვფიქრობ, რომ ეს მეტი შესაძლებლობას აძლევს თითოეულ აბიტურიენტს, ინტერესებისა და გან გამომდინარე შეარჩიოს ფაკულტეტის. საბწუხაროდ არსებული მძიმე სოციალური ფონის გათვალისწინებით ხშირად აბიტურიენტს არჩევანის გაკეთება უხდებოდა აი ამ ფინანსებიდან გამომდინარე. არჩევდა ესეთ ფაკულტეტს, სადაც უფრო მაღალ დაფინანსების შანსი ჰქონდა და თქვათ მისთვის საყვარელ მომავალ პროფესიაზე უარს ამბობდა. მე ხშირად შეხვედრი ვარ ესეთ ბავშვებს, რომლებიც ძალიან დიდ სინანულში არიან, ამის გამო ამბობენ, რომ აი დაფინანსების გამო იძულებული ვიყავი თქვათ ჰუმანიტარულ ფაკულტეტზე შემეტანა. აი ეს სიახლე უკვე თანაბარ პირობებში აყენებს ყველა აბიტურიენტს, რატომაც არა მიიღოს იურისტმაც ნაწილობრივი დაფინანსება. როგორც ქალბატონმა ირინა მოიყვანა მაგალითი იურიდიულ ფაკულტეტზე, ანუ ის ფაკულტეტები ჯერ ისევ პოპულარულია ჩვენთან, აი სადაც 100%-იანი სამედიცინო შორის ძალიან ბევრი კარგი საბანკო საქმე. რაღაც რამოდენიმე ქულით აც და დავუშვათ 100%-იან გრანტს და აღმოჩნდა დაუფინანსებელ აბიტურიენტთა რიცხვი. ამიტომ ეს ნამდვილად მე მიმაჩნია, რომ ძალიან შეიძლება გადაგვიდეს ეს რომ პოზიტიურია ძალიან. ძალიან კარგი. და რაც შეეხება იმ თემას, რომელზეც თქვენ საუბრობდით, უფასო სპეციალობებს გულისხმობთ, რა სპეციალობებია ესენი და როგორი არის ფორმა, რომ ჩვეულებრივ კონკრეტულმა აბიტურიენტმა მიიღოს უფასო სწავლის უფლება იმ ფაკულტეტებში? კი ბატონო, ეს არის ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტში არის, საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში არის, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში არის, აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტში არის, ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტში არის, სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში არის და თელავის გოგებაშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტში არის. უფრო მეტი მიმართულება არის საბუნებისმეტყველო საგნების კუთხე, ბიოლოგია, ქიმია, არქეოლოგია, არის საზოგადოებრივი მეცნიერებები, ფილოლოგია, მათემატიკა, ფიზიკა და ფინანსებული, მაგრამ არის კონკრეტული ადგილების რაოდენობა. აი თქვათ, ფილოლოგიას მაგალითად უნივერსიტეტში აქვს 200 უფასო ადგილი გამოყოფილი. კონკრეტულად ჯავახიშვილის უნივერსიტეტში. ჯავახიშვილის უნივერსიტეტში, დიახ. მათემატიკას
ასი უფასო ადგილი აქვს გამოყოფილი ფიზიკაზე, ასი უფასო ადგილი ქიმიაზე, ასი უფასო ადგილი და ასე შემდეგ. ამ ჩამონათვალის ნახვა შეუძლია ნებისმიერ დაინტერესებულ პირს და მით უმეტეს აბიტურიენტს შეუძლია რომ გამოსების ეროვნული ცენტრის გვერდზე ნახოს. ანუ კონკურსის წესით შეძლებენ? კონკურსის წესით შეძლებენ ამ თავისთვის სახელმწიფოს მიერ სრულად დაფინანსებული ადგილების მოპოვებას. ძალიან კარგი. ქალბატონ, მეერინამ ჩამოთვალა ის სპეციალობები, სადაც შანსი ეძლევათ აბიტურიენტებს ისწავლონ უფასო, თუკი კონკურს გაივლიან. თქვენ როგორ ფიქრობთ, არის თუ არა ეს ერთგვარი სტრატეგია სახელმწიფოსი გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ საუბრობთ საბანკო საქმეზე, იურიდიულ ფაკულტეტზე, სამედიცინოზე, ანუ ცოტათი პოპულარობა მხოლოდ იკლოა ფაკულტეტების და შესაბამისად ეს ერთგვარი სტრატეგია ხომ არის, ხომ არ ფიქრობ, თუმცა რა თქმა უნდა ძალიან პოზიტიურია. დიახ, დავიწყოთ იქიდან, რომ ნამდვილად პოზიტიურია. და რა თქმა უნდა მე ვფიქრობ, რომ ეს არის სტრატეგია. გამომდინარე იქიდან, რომ როგორი არის დაკვეთა ბაზარზე, ახლა იურისტები ადვილად შეუბრუნდებიან ფაქტები, რა ციტით, რა თქმა უნდა, ადამიანი პროფესიას ირჩევს იმიტომ, ჯერ ერთი სიყვარული ამოძრავებს, თქვა რაღაც კონკრეტული მეცნიერებისადმი, თქვა რაღაც საქმისადმი, ან რაღაც ამბულაში წარმოუდგენია თავის თავი, ხო? და მოახდენ შესაძლებლობების რეალიზებას, მაგრამ მეორეს მხრივ აუცილებლად ფიქრობს, როგორ რამდენად რეალიზებული იქნება, მოახერხებს თუ არა აი ამ სპეციალობით დასაქმებას. და სხვათა შორის, ეხლა მე ვიცი, რომ განასკნელი კვლევებით ძალიან ისეთ მწვავედ დგას საკითხი, აი თუნდაც იგივე პედაგოგების, ვთქვათ, ახალი თაობა, წამოვა თუ არა, რამდენად შეიძლება ეს, ვთქვათ, ვაკანსია რამოდენიმე წლის შემდეგ, იმიტომ რომ ჩვენთვის სამწუხაროდ არაპოპულარული გახდა. ეხლა მეცნიერება არქეოლოგიის ფაკულტეტი, ну, საერთოდ ისტორიის ფაკულტეტი იყო ზეელიტარული ფაკულტეტი. მე როცა ვაბარებდი ჩავახიშვილში 4-5-იანი უნდა მიგეღო, რომ მომხდარიყავ ისტორიის ფაკულტეტზე და აი ახლა ვთქვათ არაპრივილეგირებულ და არქეოლოგია მათ შორის ამ ისტორიის ფაკულტეტზე ზეელიტარული ის იყო რაღაც ისეთი ჯგუფი არქეოლოგებისა და ეხლა ისე მოხდა რომ აი ვთქვათ შედარებით არაპრივილეგირებულ პოზიციაში არის თითქოს ეს მასა ფიქრობს ასე, თორემ ესე ძალიან საინტერესო მეცნიერებაა, ხო, მართალია. ანუ ნაკლებია მოთხოვნა, ვერ წარმოუდგენია, სად დასაქმდება, აი როგორი ხელფასი ექნება და რაღაც. აი ადამიანები უკვე ცოტა უფრო პრაქტიკულად და ზე პრაგმატულად უდგებიან აი ამ საკითხებს და ბუნებრივია იგივე ფიზიკოსების ბედი დაუშვათ, ეხლა ფიზიკოსი თუ ფიზიკოსთა ქალაქში ცხოვრობს და რაღაც კვლევებზე მუშაობს, ეხლა ჩვენი სკოლის ფიზიკოსი იყო ცენტრში იმყოფებოდა მარლენ სირაძე. და ძალიან ისეთ საინტერესო კვლევები მიმდინარეობს, თუ კი ფიზიკოს აი ესეთ გარემოში უხდება ცხოვრება, რა თქმა უნდა ძალიან საინტერესოა, რეალიზებადია ეს ყველაფერი და ეხა ფიზიკის მასწავლებლობა არც ისე მომხიბლელი არის, თქვა, მომხიბლელი პერსპექტივა, საათების რაოდენობაც მცირეა. აი ესეთ პატარა ქალაქებში ეხა როგორც ოზურგეთია, ну სხვა პერსპექტივა ფიზიკოსისთვის არ არსებობს, ხომ მართალია? აი ამიტომ ბუნებრივი არის რომ ნაკლებად არის დაინტერესება ასეთ ფაკულტეტზე. თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად შესაძლებელია ის რომ ახლაც დაინტერესებული ადამიანები, ახალგაზრდები მიუბრუნდნენ ამ სპეციალობებს, აი ამ მეთოდით? საბოლოოდ მომხიბლელია უფასო სწავლა უმაღლეს სასწავლებელში. რატომ? ერთ-ერთი დამაჩქარებელი, ასე ვთქვათ, ან კატალიზატორი რომ ბავშვებმა არჩევანი გააკეთოს უფასო სპეციალობების მიმართ, მით უმეტეს ესენი ძალიან საინტერესო მეცნიერებები არიან. ბიოლოგიის და საბუნებისმეტყველო მეცნიერება ძალიან საინტერესოა და ძალიან საჭირო მომავლის სპეციალობებია. ფაქტიურად სოციალური ფონიც რა თქმა უნდა განსაზღვრავს ამას. და არ ამგონია რომ ინტერესი დაბალი იყოს. მე ვფიქრობ საკმაოდ მაღალი იქნება ამ სპეციალობების მიმართ ინტერესი და საკმაოდ მაღალი კონკურსიც იქნება ალბათ. მეცას. სავარაუდოდ. იმედი ვიქნებით რომ ახლაც ასე იქნება და რაც შეეხება მესამე სიახლეს, რომელიც აი იმ დროს უკავშირდება, რომელიც გაიზარდა აბიტურიენტებისთვის, სასწავლებლებს გულის ხომ კი? დიახ, აბიტურიენტებისთვის. ჯერ ერთი არც შეზღუდული არ არის უმაღლეს სასწავლებლების ჩამონათვალი, ანუ იცით გაიზარდა ესეც ხო ჩამონათვალი? ესეც შეუზღუდავია, ანუ 20 იყო შარშანდა ფიქსირებული, რომ დავუშვათ 20 სპეციალობა უნდა აერჩია და მეორად ჩარიცხვები არისო, წელსაც არ არის რა თქმა უნდა მეორად ჩარიცხვები, მაგრამ რაოდენობა არ არის განსაზღვრული. შეიძლება აერჩი 20-ც, 21-ც, 2-ც, ან 1-ც. ეს თვითონ აბიტურიენტზეა და ისა რა ქვია, დამოკიდებული, მაგრამ აქ არის აუცილებელი ერთი პირობა, რომ აბიტურიენტმა დადგენილ ვადაში უნდა აირჩიოს ჩასაბარებელი გამოცდები.
Anu rasa agnebs abarebs. Es autsileblat ai am 20 aprilis chatlit unda aichios. Rats agnebs ekheba. Rats agnebs ekheba da danarcheni rats specialobas ekheba, umagles sasavlebels ekheba. Prioritetebs shetsvalo specialobats da umagles sasavlebels. Ki, qualafris shetsvala sheuzlia garda archeulis agnebisa. Karcheuli sagnebis garda. Qualafris shetsvala sheuzlia da tavar piroba isa rom as elektronuli posta unda kontes, sadats informa romlis meshveobitats informatsias shetsulis მიიღებს შესაბამის შეტყობინებას, რომ ნამდვილად წარმატებით შეიცვალა და ეს საკმაოდ ხანგრძლივი პროცესი იქნება. თითქმის აგვისტოს შუარიცხვებამდე. დიახ, გასტანს. კალბატონ ნანა, სიუჟეტში იყო საუბარი, რომ ერთი გოგონა ამბობდა, რომ ხომ არ გაზრდისო ეს კონკურენციას, ანუ ეს მოსაფიქრებელი დროის პირობითად, რომ თქვა დროის გაზრდა აბიტურიენტებს შორის, ანუ ქულებიდან გამომდინარე უგულისხმობთ, თქვენ როგორ ფიქრობთ? არ მგონია ამ რაღაცა ისე არსებითი ცვლილება შეიტანოს აი ამ თვალსაზრისით, თქვათ კონკურსთან დაკავშირებით რაღაც კონკურენციის გასწრა აქვს ხელდელობაში. ეს მთლიანად აბიტურიენტის ინტერესებიდან გამომდინარე არის გადადგმული ეს ნაბიჯი. მას შეიძლება უფრო დაკონკრეტდეს, უფრო თქვათ მოიფიქროს დინჯაც, ზოგჯერ აი როცა იქია რო ცხადდება ეს რეგისტრაცია არის რაღაცა უფრო ისეთი აჟიოტაჟი და აი ეს ხანგრძლივი პერიოდი მას აძლევს საშუალებას კიდევ ერთხელ აწონდაწონოს, გაზომოს, გააცნობიეროს, რეალურად შესაძლებლობებიც იცის უკვე, შედეგები იცის. დიახ, უკვე მიუახლოვდა რა საგამოცდო პერიოდს, უკვე უფრო დეტალ კარგად წონის ის, აი რა მოასწრო, რა ვერ მოასწრო, სად მეტი შანსი აქვს და შეიძლება აიქედან გამომდინარე შეცვალოს და ამატოს რაღაცა წაშალოს საერთოდაც და პირიქით ეს ფიქრობ, რომ უფრო მეტად აძლევს საშუალებას რეალურად შეაფასოს თავის შესაძლებლობები და აი ისეთმა ბავშვებმა, რომლებიც რაღაც არარეალურს აფიქსირებენ ზოგჯერ აბიტურიენტები, ვთქვათ, რაღაც ავტორიტეტი ხიბლავთ რომელიმე სასწავლებლის ან მეგობარი ფიქრობს რომ ჩაბარებას და სხვადასხვა ფაქტორები მოქმედებს. და ყველაფერი ის იწურება, იწრიტება და მე ვფიქრობ, რომ უკვე საუკეთესო ვარიანტზე ახდენენ შეჭერებას და ეს რა თქმა უნდა სხვებისთვის კიდე უფრო მეტი შანსის მიმცემი იქნება, რომ ეს დრო ხელშეუწყოს ეს პრაგმატული გადაწყვეტილების მიღებას. ერთს დავამატებდი, რომ აბიტურიენტებს შეუძლიათ ცვლილებების განხორციელება მას შემდეგ, რაც გაიგებს შედეგს. ეს ძალიან კარგია. ანუ თქვათ, მას ჰქონდა მოლოდინი უფრო მაღალი შედეგის და უფრო დაბალი შედეგი მიიღო, თქვათ, რომელიმე საგანში, რა თქმა უნდა, ამის მიხედვით შეუძლია მოარგოს უკვე უმაღლეს სასწავლებელი მის შეფასებებს. ასე ვთქვა, ან შეიძლება უფრო დაბალცელო და შეფასებას და მაღალი შეფასება მიიღო, რა თქმა უნდა, უფრო გადაანაცვლებს ამ პრიორიტეტებს და მისთვის არის ეს. ყველაფერი კეთდება მათთვის. ოქროში აბიტურიენტებზე რომ მაქსიმალურად მორგებულია. ლაბირების საშუალებაზე და უფრო მეტად მოქნილი არის. დიახ. ეს სტრატეგია. რაც შეეხება ჩვენ საგამოცდო ცენტრს, როგორც ვიცი, ანუ სრულ მზადყოფნაშია და ჩვეულებრივ ფორმატში. ჩვეულებრივ ფორმატში ჩატარდება ოზურგეთის საგამოცდო ცენტრში. ჩვენ ასეთი მონაცემები გვაქვს ჯერჯერობით სხვა არაფერი. და გამოცდები იწყება ივლისიდან. ივლისიდან და გასტანს პირველი ივლისიდან და ალბათ სავარაუდოდ 25 ივლისამდე თვითონ მასწავლებელთა სერტიფიკაციების გამოცდებთან ერთად მთლიანად დამთავრდება პროცესი. როგორ შედეგებს ელოდებით ქალბატონ ნანა სკოლის, თქვენი სკოლის მოსწავლეებისგან თუნდაც, ანუ ზოგადად როგორი შედეგები იდება ხოლმე ოზურგეთელი აბიტურიენტების? ესეც რა არის, მე ამ შემთხვევაში მინდა ჩემი სკოლის შედეგებზე გავამახვილო ყურადღება. გამომდინარე იქედან, რომ ჩვენ ცოტა პრობლემური სკოლის რანგში ვართ უკვე წლებია, იმიტომ რომ გარეუბანში მდებარეობს და კონტინგენტის მხრივ მცირე რიცხოვანი არის ჩემი სკოლა, მაგრამ როგორც სხვათა შორის მსოფლიო ექსპერტები, მაგრამ რატომღაც ოზურგეთის საზოგადოება სხვანაირად აფასებს ამ სიტუაციას, მაგრამ კვლევები მსოფლიოს მასშტაბით ადასტურებენ, რომ საერთოდ სწავლება მცირე ჯგუფებში ძალიან ეფექტურად მიმდინარეობს და აი შარშანდელი მაგალითი ჩემი სკოლისა მიდაკითხათ, 18 კურს დამთავრებული მყავდა, აიქედან 15 გახდა სტუდენტი და 9 მოიპოვა გრანტი, 100%-იანი, 70-იანი, ერთმა 4-50-იანი და დანარჩენი 30%-იანი გრანტი. და მინდა გითხრათ, რომ ძირითადად ჯავახიშვილის უნივერსიტეტი და ილიას სახელობის უნივერსიტეტი, ანუ რაც საკმაოდ პრესტიჟული უნივერსიტეტის სტუდენტები გახდნენ. აქედან გამომდინარე, წინა წელსაც არაჩვეულებრივი შედეგი ჰქონდა, დამერწმუნება ქალბატონი ირინა და
ყველა კურსდამთავრებული აბიტურიენტი გახდა სტუდენტი და მე წელსაც კარგი მოლოდინები მაქვს ჩემს აბიტურიენტებთან დაკავშირებით. ზოგადად მაქვს ბედნიერება, რომ ვიცნობდე სხვა სკოლის აბიტურიენტებსაც და მე ვფიქრობ, რომ ისეთი თაობა არის ხა, რომ აი იციან ამ ბავშვებმა, რატო სწავლობენ, რა მოლოდინები აქვთ, ძალიან მკეთრად აქვს ჩამოყალიბებული, პრაგმატული თაობა არის სხვათა შორის, აი მომავალიც აქვთ კარგად განსაზღვრული. ცოტა ჩვენი თაობა მეოცნებე იყო და ხშირად აი ესე შორს არიხედებოდა და მე ვფიქრობ, რომ ზოგადად ოზურგეთი საერთოდ არის ძალიან კარგ შედეგებს დებს ყოველთვის და წელსაც არ შეირცხენს თავს. მაგრამ აუცილებლად მოკითხო და ამ შესახებ ქალბატონ ირინე, ზოგადად რა სურათი იყო თუნდაც წინა წლებში ჩვენ სკოლებში ოზურგეთის მუნიციპალიტეტზე რა საუბრობდით წელს? და წელსაც იგივეს ველოდები, ჩარშან ჩვენ 35 საჯარო სკოლა გვაქვს, სადაც არის სრული საშუალო ზოგადი განათლება. აქ დაამთავრა 1000-მდე კურსდამთავრებულობა, 70% 70%-მა განაცხადი გააკეთა უმაღლეს სასწავლებელში და მინდა გითხრათ, რომ 80%-მდე ჩაირიცხა, ვინც განაცხადი გააკეთა. შესანიშნავი შედეგი. და შესანიშნავი შედეგი იყო იმ კუთხითაც, რომ იყო ძალიან მაღალი პროცენტული მონაცემი გრანტებიდანაც. მას შარშან იცით თქვენ, რომ იყო ძალიან ბევრ ფაკულტეტზე მხოლოდ 10%-იანი გრანტი და ჩვენ მქონდა 18%-იანი გრანტი ორი გვყავდა. ოზურგეთის 18%-იანი გრანტი ორი იყო. 30-მდე იყო 70%-იანი გრანტი ორი. თუ სწორად მახსოვს, ძალიან ბევრი იყო სხვათა შორის 30%-იანი და ფინანსებისაც შარშან და 50%-იანი და ანუ ძალიან კარგი შედეგები იყო. ძალიან კარგი თაობა მომდის მინდა გითხრათ. და წელსაც იგივე შედეგს ველოდებით, ალბათ უფრო გაუმჯობესებულს და გრანტი მე მგონი წელს უფრო მეტი გვეყოლება, იმიტომ რომ ფიქრობ გრანტების მოცულობა გაზარდა საერთოდ სახელმწიფო. იყო ასეთი მიმართულება და შესაბამისად უფრო მეტი გრანტი ორი გვეყოლება. და ძალიან კარგი თაობა მოდის მითხრა. შესანიშნავია, ძალიან კარგი. რომ გადავინაცვლოთ ერთიანი ეროვნული გამოცდების სისტემიდან უკვე სასკოლო სისტემაზე, ვიცი რომ გვაქვს ძალიან სასიამოვნო სიახლე, რაც უფასო სახელმძღვანელოებს ეხება. იქნება ამის შესახებ გვიამბოთ, ანუ რა როგორ? ეს არის, არ ვიცი, ჩვენთვის სასიამოვნოც არ ქვია, ნუ ძალიან კარგი სიახლე იყო. საოცრად კარგი სიახლე იყო. იმიტომ რომ ჩვენი 52 საჯარო სკოლის სინამდვილეში 8400 მოსწავლე, წარმოიდგინეთ რამდენი ოჯახი არის მათ უკან, მიიღებს უფასო სახელმძღვანელოს ახალი სასწავლო წლიდან და ეს ძალიან კარგია. ეს ფორმა სახელმძღვანელობის მიიღების როგორი იქნება? ანუ შესაბამისად ახალ სასწავლო წლის დასაწყისში როდესაც მივლენ, თუ როგორი იქნება ეს ყველაფერი? სავარაუდოდ ჩვენ შერჩეული გვაქვს უკვე საბაზო სკოლა, სადაც შემოავალთ ეს ახალი სახელმძღვანელოები, კონკრეტულად ჯერ არ არის ეს განსაზღვრული, მაგრამ ეს ჩაბოვა რა თქმა უნდა სასწავლო წლის დაწყებამდე და გაუნაწილდება სკოლებს მათ რიცხოვნების მიხედვით. ანუ ეს სიახლე უფასო სახელმძღვანელოების ეხება პირველიდან მე-12 კლასის ჩათვლით პირველიდან მე-12 და ყველა საჯარო სკოლის მოსწავლეს. რადგანაც ეხება, ანუ საუბარი იყო რომ ისმებოდა შეკითხები, რომ სამწუხაროდ სამრელო სკოლებს და კერძო სკოლებს ვერ აფინანსებს სახელმწიფო, ანუ არის თუ არა პერსპექტივა რომ შესაძლებელია? ალბათ შემდეგ ეტაპზე ალბათ იქნება ამის პერსპექტივა, დარწმუნებული ვარ. შემდეგ ეტაპზე. ნუ ამ ეტაპზე. ეხლა ამ ეტაპზე ნამდვილად საჯარო სკოლებისთვის არის ეს, როგორც ჩვენ ვიცით, განსაზღვრული. ალბათ ფიქრობთ, რომ ნამდვილად სასიამოვნო სიახლეა ამ კუთხით, რამდენად იქნებოდა ხოლმე პრობლემები? ანუ ეს სოციალური ფონი რამდენად აისახება ხოლმე მოსწავლეებს? ანუ რამდენად ექმნებოდათ ხოლმე სახელმძღვანელოების შეძენის პრობლემა და შესაბამისად უკვე სწავლის პრობლემას მოსწავლეებს წინა წლებში? იცით, ეს პრობლემა ძალიან მწვავე დგას გამომდინარე სოციალური ფონიდან. არის შემთხვევა, როდესაც ოჯახი ვერ ახერხებს ყველა სახელმძღვანელო შეუძინოს მოსწავლეს, ამდენად ეს ნამდვილად დიდი დახმარება იქნება ასეთი ოჯახებისთვის და მე ვფიქრობ, რომ ნებისმიერი ოჯახი, რომელიც ხელფასზე ცხოვრობს, კმაყოფილი იქნება აი ამ ვთქვათ ნაბიჯით გამომდინარე იქიდან, რომ საშუალოდ 100 ლარი სუმცირე მაინც ჯდება და უფროს კლასელთა სახელმძღვანელო ხო 150-160 ლარსაც აჭარბებს და ეს მას შემდეგ, რაც სახელმძღვანელოთა ფასები 10 ლარამდე ჩამოვიდა, თორე წინა წლებში ეს თანხა კიდე უფრო დიდი იყო, მაღალი იყო და ოჯახებისთვის სექტემბრის დადგომა გარკვეულ ისეთ ტრაგიკული ფინანსური პრობლემებით რაღაც ისეთ ძაფ ემოციებით
სახელმწიფო ზრუნავდა გასულწლებში. ანუ ისედა წინა წლებში. ისედა წინა წლებში შაშან მაგალითად მას დაემატა სამი მოსწავლე თუ ყავდა ერთ ოჯახს, რომლის შემოსავალი 40000 ლარს და ასეთი ოჯახი მე არ მეგულება მანდა მაინც ზურგეთში და საერთოდ საქართველოს ის ძალიან დაბალი იქნება, ასეთ ოჯახსაც სახელმწიფო უზრუნველყოფდა სახელმძღვანელოთი. ეს ნამდვილად იყო შაშანაც ალბათ. ეს თავისთავად ახლა უკვე მოიცვა მთლიანად თელის სფერო. და რა თქმა უნდა ეს არ იქნება მხოლოდ წელს გაგზავნება. არა, გასაკვირველია, ეს გაგრძელდება ალბათ. და ბიბლიოთეკებში უკაცრავად რაღაც ერთგვარი ფონდი იქნება, აი წინა წლებშიც რომ შემოდიოდა ეს სახელმძღვანელოები, ხომ 5 წლის განმავლობაში სახელმძღვანელოები არ ისწრებოდა და აი შემდგომ თაობას უკვე გადა ოჯახში მეორე ბავშვი მოდიოდა და ან კიდე მომდევნო კლასებში შეეძლოთ სახელმძღვანელოების გამოყენება და აი მხრივ ძალიან დიდი დახმარება იყო ის სოციალური სოციალურად შეჭირვებულთათვის. ოღონდ ისე ხდებოდა, რომ თქვა შემდეგ კლასში არ იყო იმდენი სოციალურად შეჭირვებული და სხვებზეც ხდებოდა აი სახელმძღვანელოს განაწილება. ძალიან კარგი. და რა შეეხება პირველ კლასელთა რეგისტრაციას, რა პრინციპით მოხდება წელს ეს, როგორც ისე ორ ეტაპად არის გაყოფილი? პრინციპი იგივეა, რაც იყო რეგისტრაციის დროს. ეს არის შაშანაც ასე იყო, ჯერ გამოცხადდა პირველი ეტაპის რეგისტრაცია. ეს არის 1 აპრილიდან, ისიც 19 აპრილის ჩათვლით და პირველ რიგში რეგისტრირდება ის პირველი კლასელები, რომლის დაძმაც ამა თუ იმ საჯარო პრინციპი რამდენი წელია უკანო შაშანი და მეორე წელი? შაშანი მეორე წელი. ახლა და ეს სხვათაშორის ძალიან კარგი პრინციპია, ანუ არ არის ესეთი გადატვირთული დაუშვათ ბაზები, იმიტომ რომ პირველ კლასელთა რეგისტრაციაც ინტერნეტით ხორციელდება. და როდის სრულდება სიმთლიანად პირველ კლასელთა რეგისტრაცია? პირველ კლასელთა რეგისტრაციის პირველი ეტაპი, როგორც გითხარით, 19 აპრილის ჩათვლითაა და აქ არის სამ ეტაპად დაყოფილი. ეს არის ბავშვები, რომელთა დაძმა სწავლობს ამ საჯარო სკოლაში, კერძოდ კონკრეტულად იმ სკოლაში, სადაც ესენი რეგისტრირდებიან, სკოლის თანამშრომელთა შვილები და იმ ოჯახის შვილები, რომელთა ოჯახიდან 2-3 ბავშვი რეგისტრირდება ერთდროულად. შეიძლება დავუშვათ არც ვინმე სწავლობდეს იმ საჯარო სკოლაში და არც მასწავლებელი იყოს, ან მუშაკი იყოს სკოლის მისი მშობელი, მაგრამ 2 ბავშვი ერთდროულად ან 3 მიდიოდა. თუ ერთ ოჯახს 2 ბავშვი მიყავს უკვე სკოლაში, იმისთვის უკვე ეს შეღავათი პირველ ეტაპზე დარეგისტრირდება. ეს არის 19 აპრილამდე, როგორც გითხარით და 1 მაისიდან უკვე 20 ივნისამდე სხვა დანარჩენი, ვინც პირველ ეტაპის რეგისტრაციაში ვერ მოხვდა და ვერ დარეგისტრირდა, შემდეგ დარეგისტრირდება უკვე. რამდენად იყო შემთხვევები, ანუ რამდენად იქნებოდა პრობლემები ამ კუთხით, როდესაც ან ადგილები არ იყო დაუშვოთ და ერთ ოჯახს უხდებოდა ბავშვების განაწილება, დაუშვოთ ერთ სკოლაში ან მეორეში? ეს პრინციპი რამდენად იქნებოდა? მე ვფიქრობ, რომ ოზურგეთის სინამდვილეში ეს პრობლემა არ დგას. არ დგას, ნამდვილად არ დგას. არა, ერთი ახლა რომ საკლასო ოთახები ხშირად გადატვირთულია, ახლა წესით 20-25 ბავშვი, ესა იდეალური ვარიანტი, რომ სასწავლო პროცესი გამართულად წავიდეს და ზოგადად საკლასო სივრცე ზომიერად იქნეს, ნუ იდეალურად იქნეს ათვისებული. მაგრამ მაინც ახლა ჩვეულებრივი მოვლენა, ვთქვათ 32-35 ბავშვი როდესაც არის კლასებში და დასაშვებიც არის, ეს დასაშვები, თუმცა არასასურველი ნორმა არის ეროვნული სასწავლო გეგმით, მაგრამ დასაშვები. და ეს პრობლემა არ დგას. ეს ალბათ უფრო დიდი ქალაქების პრობლემა არის, სადაც აი თქვათ რომ არის ძალიან პრესტიჟული პირველი სკოლა როა და მაინც და მაინც ყველა სიკუნდა და უკვე ბავშვთა ოდენობა არ ჭარბობს. თუმცა ის რომ გარკვეულწილად პირველ ეტაპზე უპირატესობა ენიჭებათ დაძმას, ეს ძალიან კარგია. ასევე თანამშრომლის შულებს ეს ალბათ კარგია. რასაკვირველია, ბენეფიციარები პირველ რიგში ან ადამიანი რომელიც სკოლასთან იქვე ცხოვრობს დაუშვათ ხომ? და რატომაც არა, უნდა იაროს აი ამ სკოლაში ხო? ამასთანავე დაძმასწავლობს იქ და რატო წავიდეს სხვა სკოლაში და ძალიან შორიდან მოსულმა ბავშვმა დაიკავოს ეს ადგილი და მისთვის ადგილი აღარ იყოს. აი ეს არის ეს პრივილეგია, ამის აი ამ ალბათობას გამორიცხავს, რომ ვინმეს, ვინც ნამდვილად ამ სკოლის ბენეფიციარია, არ შეექმნეს პრობლემა. ოზურგეთში ეს არ დგას. ოზურგეთში აღმოფხვრის ამ პრობლემებს იქ სადაც დგას ეს პრობლემა. და რა შეეხება პედაგოგთა სერტიფიცირებას, როდისთვის იწყება ის და ზოგადად როგორ შეაფასებთ, ანუ წლიდან წლამდე უმჯობესდება თუ არა? მინდა დიდი კმაყოფილებით აღნიშნო, რომ წლიდან წლამდე უმჯობესდება ეს პროცესი, უმჯობესდება რა, ანუ გაცილებით მეტი მასალა მეტი რიცხვი იზრდება, რიცხვი იზრდება, კი. თუ პირველ წელს დაუშვათ იყო
Certificatio, Camus, Chabari, by Sari, Erti, Etapi, the Mishnolovani Etapi, pedagogis, Tsovribashi, the Zogatat, Miss Pedagogi, Mohatsovashi. Magram is her national, Simasro, Amiti Tasru, Damisi Pedagogi, Ganvitareba, Ganvitareba, but Mudmivi processiaris. I can then come dinare. Is Gamuts the shades level, Ubralo to Ahuquatis, Rogot, Saushatai, I interested pedagogues at Gadis, Missis, Sazogis, Hari, Ramdena. Tkatagma opilesis is motronebs, as a Sachemsipo Ukrainebs, Mas Rogots pedagogues, Tumsa, Sahia Rebuliaris, Axiomaro, Peri pedagogium, that's Archaubarebia Gamusta, Araprit Archamo over the Baserti. Zogger Shaleva, Bura Duke, Tessici, Hotel Baton, Mahuda, Masquavo, Chamuzan, Bulimoda, Sutcher's Cabot, and my Irina, my Hutas pedagogia, Taregis Rebulida, I may be Italian Berry Romanis Pirulat Gaddis. And we said that pedagogue is not a room that we're chaber. Uburalo, Ragat, Mrs. Gamu, Arab, Irep, the Caswas, the Pirolat Gadis, the Tartan Bulivaro Chabareben, the Zogata Tehara, Cheheba, Tematicas, Masalas, Ezari is Olaperi, Rastan, Cheheba, Uteba, pedagogues, old Ruratis, pedagogue, theory, Biro, I Roguri Renes, Practicashi, Sakaso Management, Roguri Undaios, Rameto de Bunda Gamui Renos, Mar, and Ras Operis Rasati, and his pedagogue. That's a good idea. It's not a sea clips. That gun is a mudmivi processi. That gun old fish arsebobs, no what or pedagogue. Romlebits will achalda, achas towers of interest pedagogue, Sazogadrebas, Ratkmounda, Transoribounda, Kawaketot, Sopios, Europas, Tunda, Sigives, Adatalian, Mahalidunis, ganaTleba, Sirabenada, many which went a rahat at Argoli, I am Gravisham, the Possab, Joe Repokashi, Otsota. Maybe Ragaz, Tumsa pedagogy Argacherebula. Argacherebula, Magda Mizu Shukoba, Ragaze, Isa, Hamai, Sagata Moeshua, Titkos Hakida. I Sadalian Sasiamunu, Sasi Harula, or Trevandi, pedagogy or corpus, Italian motive rebuli. Italian motive rebuli, the Mepicro, Prompt Elsatz, Namduat Karkshete, Gepsad, Benozoket, pedagogy, Mimatans had shores, Marks of Nelly, I am program maybe. Та მიხდება შეხვედრაში რაც პედაგოგიურ კორპუსთან ძალიან კარგი პედაგოგები ქვენი დარწმუნებული ვარ რომ კარგი შედეგები დავამატებდი იმას რომ мотиваცია ფინანსურიც არის ხო აი ეს მეკითხე მე ფინანსურიც არის იმიტომ რომ მიმდინარე წლის 1 იანვრიდან გაიზარდა მასშტაბებელთა ხელფასები სრულ დატვირთვაზე 70-დან 80 ლარად გაიზარდა მათი ხელფასი პლუს ამას მას ემატება სერტიფიცირების დანამატი 75 ლარი და ეს ჯამში უკვე რატომა ჯამში უკვე ეს არის საკმაოდ თანხა რომელიც აუცილებელი არის ნებისმიერი ოჯახისთვის და მithumetes პედაგოგებიც ოჯახებიდან მოდიან და ასე რომ ძალიან დაინტერესებული არიან ამითაც არა მარტო მორალური და დაუშვათ თავიანთი თავის წარმოჩენის ის არ არის აქ მარტო აქ ფინანსური დაინტერესებაც არის ძალიან კარგი პრინციპში დასასრულისკენ წავედით და შევხედოთ ყველა იმ სიახლეს, რომელიც დღეს ვითარდება განათლების სისტემაში. Თუმცა დასასრულისკენ მინდა გკითხო დაუცილებლად ჯუმათის სკოლაში მომხდარი ინციდენტზე, ანუ როგორ შეფასებით რა ხდება და რა სიტუაცია არის? საინტერესოა თქვენი კომენტარი. ძალიან მოკლედ ვიტყოდი ამის შესახებ, რომ ჩვენთან არის ერთ-ერთი მშობლის, რა თქმა უნდა, არც დავასახელებთ, ერთ-ერთი მშობლის განცხადება. Romelis, მასწავლებელ სადანაშაულებს ბავშვების ფიზიკურ დასჯაზე. Მაგრამ ეხლა მიმდინარეობს ამ საქმის მოკვლევა.
ათქმონდა ორ შაბათისთვის სკოლა წარმოადგენს ყველა მასალას, მაგრამ მინდა ერთი რამ თქვა, რაც წინასწარი მოკლევის შედეგად დგინდება, სხვა დანარჩენი არც ერთი მშობელი და ბავშვი ამას არ ადასტურებს. ანუ ეს მხოლოდ ერთის პროტესტია, დიახ, რატომღაც ასე იკვეთება და სხვა დანარჩენი მშობელი ამას ნამდვილად არ ადასტურებს. ანუ შედეგი უკვე იქნება ცნობილი? რა თქმა უნდა, ახალი კვირის დასაწყისში, რა თქმა უნდა, იქნება ცნობილი, საცნობი. ძალიან კარგი. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადე სტუდიაში მოგზენებისთვის. უსურვოთ წარმატებები როგორც ჩვენს აბიტურიენტებს, ასევე იმ პედაგოგებს, რომლებსაც საუბრობდით და რომლებიც აპირებენ წელს სასერტიფიკაციო გამოცდებში მონაწილეობის მიღებას. მაყურებელს შევახსნათ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები გახდნენ ქალბატონები ირინა ინარიძე, ოზურგეთის საგანმანათლებლო რესურს ცენტრის ხელმძღვანელი, ქალბატონი ნანა გაგუა, ნომერ 3 საჯარო სკოლის დირექტორი. დიდი მადლობა, რომ გვიყურებდით. აგიბრუნდებით მომავალ პარასკევს 19 საათამდე. კარგად ბრძანდებოდეთ. Ты не подумал, открыть.